Du, ich sage David Schott, Ori, Ori Aprilia, sage ich, Tred, Raul Perusak, ich sage, wie sauber, ich sage, in der Schöchödre, da, wie sauber, da, Michel Foucault, ein Bolos, ho, sagt Quitrum, Nari da am Nischneloan, Chuentis, Robots, Medico-Service, Psychologe-Bisatis, Praktiko-Service, Horamato Theorie, Praktika, Svincezeva, O Praxis, Philosophie, Praxis, das Abedizito Praxis, Psychotherapeut-Bisatis, Raumarjos, da am Nischneloan, Michel Foucault, Atascha Sotunta Orzels, Sakit Huli, Lectia Bisigli, Sigli, Subjektis Hermeneutik, Schesacheb, Sigi, Laparaki, Sorotam Davarsot, Shemovitano, Cesura, ano, Gaucharat, Horat, Sagen wir, Tavidan Philosophie, Shaken, Story, Trogots, Konsultatius, Adressa, Sedaur, Philosophie, Konsultatius, Philosophie, Therapies, Therapie, Jampartokakevit, Robots, Rilebebis, Mumdani, Sagi, Sijan Saris, Mumdani, Rasijan Saris. Sein Partokakevit Rogavi, Votrari, Ragazer Adamianuri, Rehabilitatis, Ragazza Mimartuleba, Robur Kavam Klianot, Adamiani Sakutar Tavtan, Imitor Cezurazela, Parakiano, Fundamentalur Kahlechilubase, Adamianshi. Da Aya Horobelsitz Webs Rashpotos, Psychologie Problems, Neurotis, Sara, Ragazpa Sagi Laparakea, Rimazero, Adamian Stirdeva, Urnaluba, Aya Mazri, Tropsakutar, Nam, Nantvilobastan, Tabruneva, Rehabilitatia. Hoda, Sagi Foucault, Ambopsrum, Rato Marari, Rehabilitatia, Adamianis, Rehabilitatia, Xav, Socrates, Dialogic. Das heißt, Socrates, Praktika. Socrates Praktika von Philosophie und Praxis. Ho, anu, anu, Achalgazdeb bis Ziritat, neue Achalgazdeb was da konnte. Ho, Dialoge wie Ziritat, Ari Achterli, Robo Dialoge wie Achalgazdeb. Tum Sahara Marto. Ho, Magram, sag ich die Ziele. Da, I. Is dialogue, Robert, that Michel Foucault muted them. So, I'll give you a dirty, I'll give you a dory. Is a hammer, so it takes wet list, which turn. Romans at Merobound. What is Merobound? I said, Eliturio Jacesarmo Matgenelia, Quella Peria, so to call it, Quella Scola, Cauliliac. Then, Segi Bolos, Novida, Segi Socratan. Romka Ragazza is a philosophy of Hare, Amasa Chat Domoda,
იმიტომ რომ არ შეიძლება მერი თქვა თანუ მართველი ქალაქის არა იყოს არ კონდეს აი ფილოსოფიური განათლება ხო ფილოსოფიური ცოდნა და ბოლოს აი სოკრატთან ესე იგი მიდის და ეს მთელი დიალოგი არის რა აი ამ 16 წლის ბიჭის რომელსაც მერობა უნდა ანუ მართველობა ქალაქის და პრაქტიკოსი ფილოსოფოსის ანუ ფილოსოფიური პრაქსისის წარმომადგენელის არა სოკრატის ასე ვთქვათ აი დიალოგი ერთმანეთთან ძალიან მნიშვნელოვანი დიალოგი ზოგადად ესე იგი ადამიანური განზომილების გასარკვევად, გასაგებად, გასაანალიზებლად და შემოსატანა ჩვენ ცხოვრებაში. ხო, ნუ ესე იგი აი ეს თქვით ამის შესახებ, რომ ესე იგი ეს ადამიანური დიალოგი და რა, ის რომ უნდა შემოვიტანოთ საქართველოშიც. არა, მე 2000 წელს კონდა მოხსენება საერთაშორისო კონგრესზე ორი მოხსენება და ერთი იყო სწორედ აი ესე იგი ფილოსოფიური პრაქსისის შესახებ რომ ესე იგი მე რაღაც ავწერდი დევნილ ბავშვებთან ჩემ მუშაობას ავწერე მაშინ 90 წლიდან დაწყებული ამ კონფერენციაზე ეს რაღაც მაგალითები მოვიყვანე და ესე იგი ვთქვი რომ არსებითად იგრძნობა, არა, აუცილებლობა, მაშინ ესე იგი მიშელ ფუკო ეს ციკლი, არა, ზოგადად კი ვიცოდი მის შესახებ, რაღაც გადაკითხულის მქონდა ერთი ორი. ესე იგი ის არა, სტატია მის შესახებ, თვითონ მიშელ ფუკოს მის ესე იგი ამ ლექციების აღწერილობის ჩათვლით, მაგრამ მაშინ ეს აღწერილობა მოკლე გამოცემა იყო, ესე ფლიანად არ იყო ეს ლექციები დახასიათებული, მხოლოდ ნაწილი. ხო და ესე იგი მე ჩავთვალეს სწორედ აი ეს მეთქვა მაშინ და გავემახვილებია ყურადღება, რომ ფილოსოფიური პრაქსისის გზა არის აი ომ გამომლილი ბავშვებისაც, იმიტომ რომ ეგზისტენციური პრობლემები არა, არა მარტო პოსტტრავმატული მდგომარეობები, არამედ ცნობიერების ცნობიერებაში დიდი შეკითხვებია. არა, ესე იგი, სამყაროს მიმართ, იმ ქვეყნის მიმართ, რომელშიც ისინი ცხოვრობენ, ხო, საერთოდ ადამიანური აგრესიის მიმართ. არა, რაღაც ფუნდამენტალური ეგზისტენციური პრობლემები იბადება ბავშვებში, ომ გამოვლილ ბავშვებში, რომელიც ესე იგი ფსიქორეაბილიტაციისთვის მათი, ხო, აუცილებელია. აი ამ ესე იგი ეგზისტენციური პრობლემების დამუშავება, ხო, ამაზე ფიქრი, ამის შესახებ დისკურსი. ოღონდ ანუ აი ამ ომმა მოიტანა ახალგაზრდობაში, ვინც ეს გადაიტანა, რა სერიოზური ფილოსოფიური პრობლემების გადაჭრის აუცილებლობა, რომელთანაც დაკავშირებულია რა, მათი აი პოსტტრავმატული მდგომარეობა. ანუ პოსტტრავმატული მდგომარეობები შეიცავს ასაკს გაჩნია, რა თქმა უნდა, ესე იგი, როცა 5-6 წლის ბავშვებზე ლაპარაკი ხო, მე პატარებთანაც მუშაობდი და ნუ სკოლის ასაკის ბავშვებთანაც ხო. და დიდებთანაც, მაგრამ ძირითადად ორიენტირებული იყო ჩემ პირადად, ჩემ მუშაობა ახალგაზრდებთან, ხო, და ესე იგი, აი სრულიად ნათელი იყო აუცილებლობა ფილოსოფიური პრაქსისის, როგორც ფილოსოფიური თერაპიის, ესე იგი, აი მიმართულებით მუშაობა. და მე ამას ვაკეთებდი და ავხსენე ზუსტად აი 2000 წელს, ესე იგი, როგორ შეიძლება შემოიტანო ფილოსოფიური დისკურსი ახალგაზრდებთან, რა მეთოდებით, როგორი ხერხებით და ის რომ ეს არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი სიამოვნებით და დიდი ასე ვთქვათ იმით ენერგიით არიან ჩართული ამ დისკურსში. არა, აღონ რა თქმა უნდა ამას უნდა ორგანიზება ამ დისკურს შესაბამისად, ხო, რომ იყოს დაცული, იყოს ასე ვთქვათ უხიფათო, იყოს კეთილგანწყობილი, იყოს პოზიტიური და ასე შემდეგ, ხო. 2014 წელს, ესე იგი, მე მაინც გადავწყვიტე, რომ ფორმალურად უკვე, ესე იგი, და მე არსებია საქართველოს ფილოსოფიური პრაქსისის საზოგადოება.
პირველი ასეთ საზოგადოება რა ეს თქვით მე მგონი ძინა შეხვედრაზეც არა არა მარტო საქართველოში არა მე მგონი პოსტ საბჭოთა სივრცეში პოსტ საბჭოთა სივრცე პოსტტრავმატული სივრცეა იმიტომ საბჭოთა კავშირი იყო ფსიქოლოგიური ტრავმის სივრცე არა ნევროტიზების სივრცე ესე იგი მილიონობით ადამიანის და ჩვენ ვიყავით ადაპტირებული ამ ნევროტულ გარემოსთან. ხო, და ვერცხი ვამჩნევდით, რომ ჩვენ ყოველ დღე ვიღებთ ასე თქვა დარტყმებს, ძალიან სერიოზულს, რომელსაც ჭირდება თერაპია. ხო? და ეს ეროვნული მოძრაობა იყო ფაქტობრივად არა, აი ამ დაავადებული სივრციდან ეს შეიძლება ჩვენ მედიცინის კუთხით შევხედოთ ამ პროცესებს არა ესე იგი აი ამ ნევროტული შფოთვის და ტრანსცენდენტური არა რაღაც ნევროზის ხო ტრანსცენდენტური ნევროზი ცოტა რთული თემა არის ამაზე მე ვისაუბროთ მაგრამ ესე იგი ნევროტიზების სივრციდან გამოსვლა იყო ეროვნული მოძრაობა და როგორც ხედავთ უყურეთ აქ საინტერესო ის არის და ეს არის ესე იგი ფოკუს იმაში ლექციებში უყურეთ რომ პოლიტიკაზეა საუბარი არა ესე იგი ჩვენ რაღაც ისეთი პოლიტიკური სისტემა დამოუკიდებლობა თავისუფლება ქვია ხო ამას ესე ისეთ პოლიტიკური სისტემა უნდა შევქმნათ რომელიც იქნებოდა აი ამ ტრანსცენდენტური ნევროზიდან დაცული სივრცე ანუ პოლიტიკა არის კურნალო. არა, ეს არის სამედიცინო დარგი ამავე დროს, ხო? და მე რომ ვკითხოთ, თავი სამედიცინო დარგი, იმიტომ რომ ესე იგი, როდესაც პოლიტიკა არის მაფრუსტრირებელი საზოგადოების, ასეთ შემთხვევაში ლაპარაკი არის მასიური ზეგავლენის, არა, რაღაც ფაქტორზე, იმიტომ რომ პოლიტიკა ეხება ყველას, ყველა მოქალაქეს, ხო? და არა მარტო მოქალაქეს, ვისაც პასპორტი არ აქვს, ბავშვებს იმათაც, ხო? ბავშვებს ჯერ არ აქვს მოქალაქეობა, ხო? სრულფასოვანი მოქალაქეები ჯერ არ არიან, მანამ არ აიღებენ პასპორტს, ხო? ამიტომ აი ამ დიდი რაოდენობით ადამიანებს ყველას ფაქტობრივად ეხება რა? პოლიტიკა და თუ პოლიტიკა არის ესე იგი რაღაც მაფრუსტრირებელი ფაქტორი როგორც საქართველოში სამწუხაროდ ხო განსაკუთრებით 92 წლიდან როდესაც ესე იგი ფაქტობრივად რუსეთმა დაგვიპყრო ჩვენ ხო თავიდან ესე იგი როცა არის ესეთი რაღაც ზეწოლის манипуляციის არა მასობრივი და ასე შემდეგ ფაქტორი არა ანუ იწვევს მასიურ ნევროტიზაციას მოსახლეობის ხო საჭირო არის მკურნალობა პოლიტიკის დონეზე ხო მკურნალობის თავის ლოგიკური დონეები აქვს ხო და უმაღლესი ლოგიკური დონე არის რა მკურნალობა ესე იგი პოლიტიკურ ესე იგი კლიანად სახელმწიფო მართველობის დონეზე რომ იყოს გათვალისწინებული რა აი ეს ესე იგი მორალურ ფსიქოლოგიური ტრავმები რომელსაც იღებენ ესეი ადამიანები აი ასეთი მართველობის პირობებში ხო ასეთი მართველობა არის ანტიჰუმანური დამაზიანებელი ესე იგი არა მარტო რაღაცა ბიზნესებისთვის და ეკონომიკისთვის არამედ დამაზიანებელი ადამიანური ასე ვთქვათ ფიზიოლოგიური ფსიქოლოგიური არა სამყაროსთვის ადამიანური ურთიერთობების სამყაროსთვის იმიტომ რომ პოლარიზაცია არის რა ტრისხატი როდესაც პოლარიზებული საზოგადოება არის ცდელობა რა ურთიერთ აგრესიის ხო ესე იგი როდესაც მეორე პარტია მტერია და იმას იმ მეორე პარტიას ვინც ემხრობა იმათვის ტერია ესე იგი ეს მათი ასე ვთქვათ ოპონენტი ხო მაშინ საზოგადოება იყოფა ურთიერთ დაპირისპირებულ არა კონფრონტაციულ ნაწილებად და მე მგონი გითხარით რომ პირველი სტატია სწორედ ამ პოლიტიკურ პოლარიზაციაზე ესე იგი
მეგამოაქვეყნე დიდი სტატია, მაშინ ჯერ არ იწერებოდა ეს სტატია, მე მგონი 2008 წელს არის გამოქვეყნებული, 24 საათში ესეთ გაზეთი გამოდიოდა და აღწერა ესე იგი ეს პოლარიზაციის საშიშროება დიდი, ესე იგი, რა შეიძლება მოიტანოს ამ პოლარიზაციამ. და მათ შორის ესე ლაპარაკი იყო იმ სტატიაში, თქვათ, აი რა არის არჩევნები, ხო? თუ არჩევნებთან დაკავშირებით დავწერე სწორედ. ესე რა არის არჩევანი უყურეთ, რომ მე ვირჩევ პარტიას, იმიტომ რომ ჩემი საქმიანობა ეხლა რაც მე მჭირდება. არა? საჭიროებს გარკვეულ კანონმდებლობას და აი ამ პარტიის ესე იგი ხედვა, მაგალითად ბიზნესმენი ვარ სიტყვაზე, ხო? აი ამ პარტიის ხედვა ეკონომიკის, თქვათ, ეკონომიკური, თქვათ, პოლიტიკის, არა, მე მაწყობს, რატო? იმიტომ რომ თუ ამ პარტიის პროგრამა გაიმარჯვებს, ასეთ შემთხვევაში ჩემ ბიზნესი, არა, მიიღებს სერიოზულ დახმარებას, ესე იგი ამ კანონების სახით. ხო, ეს არის რესურსული კანონები ჩემ ბიზნესის. ეხლა მე თუ ექიმი ვარ, არა, მე შეიძლება მივცე ხმა, თქვათ, რომელიღაც სხვა პარტიას, რატო? იმიტომ რომ მას აქვს რაღაც პროგრამა. ჯერთი კომპეტენტური ისინი ყავს სამედიცინო დრეს წარმომადგენლები შიგნით, ხო, და ძალიან საინტერესო კანონმდებლობა და ინოვაციები იქნება ამ კუთხით, რომელიც თქვა წინ წაიყვანს რას? სამედიცინო დარგს საქართველოში განავითარებს, ხო? მაშინ მე ვაძლევ ხმას ამ პარტიას. და ასე შევდებ, ხო? თუ სპორტსმენი ვარ, შეიძლება მივცე იმ პარტიას ხმა, რომელიც აი სპორტის და კულტურის და სპორტის დარგში, არა, უფრო კრეატიულია და უფრო საინტერესო, ხო? და უფრო საჭირო ჩემთვის. გესმით, ხო? ამიტომ პოლიტიკური პარტიები ეს არის მიმართულებები, რომლებიც ამბითარებენ თავის თავში სერიოზულ მუშაობას ატარებენ და ამბითარებენ ესე იგი ხედვას, არა, საზოგადოებრივი და პოლიტიკური ცხოვრების სხვადასხვა მხარეზე საკუთარ სერიოზულ ესე იგი ნაშრომებს და ხედვებს და პროგრამებს დებენ და აცნობენ ამას მოსახლეობას. მაშინ გასაგებია ეს ხდება, არა, რატო უნდა ავირჩიო ეს პარტია და არა ის პარტია. ეხლა მე თუ ვირჩევ პარტია A-ს და ვარ სპორტსმენი და ჩემი ცოლი ირჩევს პარტია B-ს, იმიტომ რომ თქვათ, ხელოვნება ცოდნეა და ხელოვნების დარგში აინტერესებს, თქვათ, გაუნდებლობა, ხო? მე და ჩემი ცოლი ტრები არა ვართ, რატო? იმიტომ რომ ესე იგი აქ არ არის დაპირისპირება. გესმით, ხო? იმიტომ რომ მე შესანიშნავთ მესმის, რომ ეს დარგი ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემ ცოლს ესმის, რომ ეს დარგიც მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო არის, ესე იგი ესეთი ძალიან ბევრი მიმართულების, ძალიან საჭირო მიმართულებით მომუშავე ორგანო, ხო, ფაქტიურად, ხო, ამიტომ ესე იგი ერთი პარტია მტერიკი არ არის მეორის, რომელიც არის შემავსებელი. ეს არის ურთიერთ შემავსებელი სივრცე. ეხლა ვინ ვარ მე ამ მომრჩეველი? მე თუ ვარ რომელიმე პარტიის მომხრე აპრიორი უყურეთ, და ესე იგი ფაქტიურად ამ პარტიის წევრი უყურეთ, მაშინ მე გარკვეული წინააღმდეგობა სხვა პარტიებთან მაქვს, რატო? იმიტომ რომ ისინი კონკურენტები არიან. ესე იგი ლაპარაკია კონკურენციულ წინააღმდეგობაზე. ხო? რატო? იმიტომ რომ ის თუ ესე იგი კარგად მუშაობს ძალიან და თავის დარგში, ესე იგი აინტერესებს, არა, თავისი პროგრამები დიდ რაოდენობა მოსახლეობას და მე კი ჩემ პროგრამაში უფრო ვიწრო მიმართულება მაქვს, არა, და ამდენ ხმას ვერ დავაგროვებ და ხმების რაოდენობა კი საჭიროა, ხო, იმისთვის რომ პარლამენტში მოხვდე და ასე, არის გარკვეული კონკურენცია. ეს კონკურენცია მოსახლეობას არ ეხება. გესმით, ხო? ესე იგი მოსახლეობა არის რა, ნამდვილი ამომრჩეველი იმ აზრით, რომ მე ვირჩევ ჩემთვის საჭირო, ასე ვთქვათ, პოლიტიკას და პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, მე იმას, არა, აი ჩემთვის საჭირო პარლამენტის შემადგენლობას. ხო, ეხლა პარლამენტში რო ხდება ჩემი წარმომადგენელი, ჩემი მეუღლის წარმომადგენელი, ჩემი შვილის წარმომადგენელი, ჩემი მეზობლის წარმომადგენელი, ყველანი მოხვდება პარლამენტში, თქვათ, არა, და რა, ბიუჯეტი არის ერთი.
15 ბიუჯეტი ხო? ერთი ბიუჯეტი. ეს ბიუჯეტი უნდა განაწილდეს რა, აი შესაბამისად იმისა თუ ესე იგი ჩვენი წარმომადგენლები პარლამენტში როგორ იცავენ საკუთარ პროექტს და რამდენი არიან ორი პარამეტრია. ერთი სტატისტიკური და მეორე არსებითი არა ლოგიკური პარლამენტი. ლოგიკური ის ფაქტორი. Ხო, რატო ლოგიკური ხო? თუმცა პარლამენტი არის საკუთარი იდეის დაცვის ორგანო. ხო, ესე იგი დაცვის პოპულარიზაციის და ესე იგი გამარჯვების არა საკუთარი პროექტის. ამას თუ პარლამენტი ნამდვილია, მაშინ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რას. როგორ წარმოადგენს სპიკერი თავის ეს როგორ დაუსაბუთებს დანარჩენ პარლამენტს? Ара да სხვა депутатებს, ესე იგი, სხვა პარტიების депутатებს, ისინი ხო ადამიანები არიან და არა მხეცები. ამიტომ სხვა პარტიის депутатს ძალიან კარგად ესმის სპორტის განვითარების მნიშვნელობა. Ара, მაგრამ ამავე დროს ძალიან კარგად ესმის მედიცინის განვითარების მნიშვნელობა და პარლამენტმა უნდა გადაწყვიტოს, ара, რომელს მიანიჭოს მეტი თანხა ბიუჯეტიდან. ბიუჯეტის განაწილებაზე იმიტომ ბიუჯეტი ერთია, გესმით ხო რა არის პარლამენტი. Და ამ აქ კი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სპიკერს, ესე როგორ დაუსაბუთებს სხვა პარტიის აგრეთვე წარმომადგენლებს, არა, რომ ესე იგი სპორტის განვითარება არანაკლებ მნიშვნელოვანია ვიდრე მედიცინის, თქვათ. Არა, და ესე იგი დაინტერესებს თავისი და თანაც სპორტს გააჩნია, ამ ეტაპზე შეიძლება სპორტის განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია. აი იმ ეტაპზე შეიძლება მნიშვნელოვანი იყოს მეტი თანხის გაღება რაღაცა სხვა მიმართულებით. რატო? იმიტომ რომ იცვლება სიტუაცია რა სამყაროში, მათ შორის კონკრეტულად ჩვენ ქვეყანაში, ამიტომ იცვლება პრიორიტეტები. გესმით ხო? ამიტომ პარლამენტი არის დინამიკური, ასე ვთქვათ, დინამიკური დისკურსის სივრცე. რომელიც იცვლება, რომელიც ახალ კანონებს ამკვიდრებს და არის კარგად მორგებული იმ საჭიროებებისათვის, რომელიც სახელმწიფოს აქვს. როდესაც პარლამენტი არის არა სახელმწიფოს რესურსი, არამედ სახელმწიფოს პრობლემა, როგორც ჩვენი პარლამენტი. რატო ხდება პრობლემა? იმიტომ რომ იწყება პოლარიზა. მე ახლა გიყვებით 2008 წლის ჩემს სტატიის ფაქტურად მოკლე თეზისებს, ხო? მაშინ იწყება რა, პოლარიზაცია, მაშინ მე უკვე ჩემ ცოლს რო შევხედო, ფიქრობ, ხო არ გავშორდე, იმიტომ რომ ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკურ წარმოდგენად ის ფაქტურად უკვე ხდება, არა, იმ პარტიის მხარე. Ара фактура წევრი იმ პარტიის და ესე იგი ჩვენ ვართ უკვე პოლარიზებული, არა, ესე იგი თან პოლარიზებული, ესე იგი პრობლემურად, არა, ესე იგი აგრესიულად, ხო? და მაშინ მამების და შვილების და თაობების და ასე შემდეგ ომი იწყება ქვეყანაში. რა ხდება? ხდება ის, რომ მედიის საშუალებით, არა, და სხვა ესე იგი სხვა ბევრი საშუალებებით, არა, პარტიები ირჩევენ რა, აგრესიული პოლარიზაციის გზას. ხო, ასეთ შემთხვევაში პოლარიზებული და კონკურენტული ესე ნუ კონკურენცია კიდე კარგი ტერმინია, ხო, ესე უყურე კონკურენციის ბაზაზე, როცა ხრმავდება კონკურენცია და ხდება დესტრუქციული ეს კონკურენცია. არა, მაშინ იწყება რა, სერიოზული ესე იგი პოლარიზაცია, რომელიც უკვე არა მარტო პარტიებს ეხებათ, არამედ საზოგადოებაში იდგამს ფესვებს. აი ეს კი არის დესტრუქციული უკვე სახელმწიფოში, სახელმწიფოსთვის დესტრუქციული პოლიტიკა. იმიტომ რომ ასეთი პოლიტიკა ცდილობს მე დამაშოროს ჩემ შვილს, ჩემ მეზობელს, ჩემ ნათესავს, დამაპირისპიროს მასწავლებელთან, დამაპირისპიროს მეგობართან. არა, და ეს ასე ვთქვათ კონკურენცია პარტიებს შორის გადაიქცეს სამოქალაქო ომის სიტუაციაში. ხო?
როდესაც ჩვენ ყავს მტერი რა აგრესორი სახელმწიფო აგრესორი გვერდით როდესაც უზარმაზარი გავლენა აქვს ჩვენ სახელმწიფოზე შიგნით გავლენა არა იმიტომ რომ ის ნომენკლატურა რომელიც საბჭოთა დროს ყავდა საქართველოს ამ მართველი კლასი ხო საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული ეს ნომენკლატურის დიდი ნაწილი დღესაც რუსეთისკენ იყურება ხო, ამიტომ ფაქტიურად ის არის მართული ადვილად მოსკოვიდან. ხო, როდესაც ეს ხალხია რა საბჭოთა ნომენკლატურა გადანაწილებულია სხვადასხვა პარტიებში და მოსკოვს კი უნდა არეულობა საქართველოში, მაშინ ესე იგი პოლიტიკური დემოკრატიის სივრცე ხდება რა პოლიტიკური ესე იგი გახლეჩის არა ურთიერ დაპირისპირების რაღაც აგრესიული რიტორიკის უკვე პარლამენტში შედის აგრესიული რიტორიკა და როცა პარლამენტში აგრესიული რიტორიკა პარლამენტი აღარ არის იქ პარლამენტი არის დისკურსი ხო ურთიერ გაგების სივრცე იმიტომ რომ პარლამენტარს ყველა პროექტი ჭმა შესაძლოთ იცის რომ ეს დეპუტატები არა წარმოადგენენ ხალხის ხმას ნორმალურ სახელმწიფოში და ხალხის ინტერესებს და გარკვეული ესე იგი საზოგადო გარკვეული ზუსტად ადგენილი საზოგადოების ინტერესების წარმომადგენლები არიან არა რომ საზოგადოებას რა გაუნდებლობა ჭირდება ამაზე ვილაპარაკეთ ხო ამიტომ ისინი მტრები კი არ არიან არამედ არიან ესე იგი მეგობრები იმიტომ შესაძლებლად ესმით ყველა ამ პროექტის საჭიროება არა და რა თანამშრომლობენ აი ესე იგი რესურსების მოპოვების და გადანაწილების კუთხით ხო რუსეთს რა უნდა რუსეთს უნდა ეს სიტუაცია შეცვალოს სამოქალაქო ომის სიტუაცია რატომ იმიტომ რომ თბილისში შემოიყვანოს ჯარი ხო პოზნერმა რა თქვა გასულ ხო აი მის ჩანაწერებში არის ეს ხო ესე იგი პოზნერმა თქვა აი პირდაპირ ასეთი რამ რომ როდესაც საქართველო ნუ გასაგებია რა სიტყვა საქართველო დაიწყო ომი ხო ესე იგი სამაჩა თითქო სამაჩაბლო ეს რა მარსიანელები არიან და არა საქართველოს ნაწილია ხო ესე იგი სამაჩაბლო ესე იგი მაშინ იუჟნე ასეთი რა სამხრეთ ოსეთში დაიწყო ომი საქართველო და სამხრეთ ოსეთი რა არის საქართველო არ არის რა თავისთავთან დაიწყო ომი თუ რასთან დაიწყო ომი არა ამ დაზუსტებას პოზნერი რა თქმა უნდა პოზნერისგან არ უნდა ველოდებოდეთ ხო საქართველოს დაიწყო ომი ხო და ამიტომ შემოვიდა რუსული არმია რა кай ლოგიკა არის საქართველოს ომი დაიწყო თურმე რუსეთთან საკუთარ ტერიტორიაზე ხო ნუ ეს ვიცით ხო ესე გავლილი გვაქვს ხო მაგრამ ესე რა თქვა პოზნერმა უყურეთ რომ ჩვენი ჯარი არ შევიდა რატომღაც თბილისში. არა და უნდა შესულიყო. ხო? გესმით ხო რაზე? ესე იგი, როცა ამას ვაპარავთ, ყველაზე პოპულარული წამყვანი რუსეთში, რომ რუსეთს არმია თურმე თბილისში უნდა შემოსულიყო, ეს გეგმა არის ცენტრალური გეგმა პუტინის. ეს ხო თავარი გეგმა. ეხლა რატო არ შემოვიდა ეს კიდე სხვა საკითხია, არა? მე მაქვს უამრავი ამაზე ნალაპარაკები ხო და დაწერილიც და გამოქვეყნებული სხვა შორის 2016 წელს მაგალითად დიდი სტატია გამოაქვეყნე პუტინის ასე ვთქვათ მოგზაურობის შესახებ კავკასიურ ქვეყნებში და ესე იგი შეხვედრების შესახებ ყველა იმ პოლიტიკოსთან, ყველა პრეზიდენტთან, რომელსაც რამე კავშირი ჰქონდა ისტორიულად კავკასიის ესე იგი რეგიონთან, სპარსეთი თურქეთი, ესე იგი აზერბაიჯანი, სომხეთი, საქართველოს გარდა, ეხლა საქართველოს წარმომადგენლები პუტინს ვერ შეხვდებოდნენ, გასაგებია, ხო? და თუ რა დაიგეგმა ეგ და რა გეგმებზეა ლაპარაკი, ამაზე არის უამრავი რამ ჩემი არ გამოქვეყნებული და დადებული. ეს სხვა საკითხია. რატომ არ შემოვიდა მაშინ პუტინი თბილისში? მაგრამ აპირებს შემოს ეხლა უყურეთ როგორ აპირებს პუტინი შემოვა თბილისში მხოლოდ კონფრონტაციული პოლარიზაციის პირობებში. როდესაც პოლარიზაცია არა კონკურენტულია, არამედ კონფრონტაციულია.
და თოფს გავისვრით ერთმანეთს დავეტაკებით, დაიწყება არეულობა ქვეყანაში, არა, დაიწყება სამხედრო მოქმედებები, არა, რუსთაველზე, როგორც თავი დროზე იყო და რასაც მოყვა საქართველოს გრევა, გასულთ ხო? ე მაშინაც ხო იგივე ასე ვთქვათ მექანიზმი მუშაობდა ხო? Да, ай, ეს იქნება საბაბი იმისთვის, რომ რუსეთმა დაამყარო საქართველოსი რა, შვიდობა ძალით და შემოვიდეს თბილისში. Да გააუქმოს ქართულს. ბატონო დავით, ბოდიშს გიხდით. Ай, სამსახურში მივდივარ და მეტროში მიწევს ჩასვლა. ხო, მე ბატონო. კარგი, კარგი. ბოდიში. არაუშავს. ხო, სვარჩორის თუ შეიძლება გავმიგზავნეთ ისა, ხო? ჯგუფხელმა, ასე ვთქვათ, ვინ გვაკლია, ხო, სია. Facebook-ში შეგიძლიათ, ხო, Facebook-ში, აი როგორც ასე ვთქვათ, მიდეთ ხო. ხო, ესე იგი, ეს არის რა, საშინელი გეგმა, არეულობა, არა. როგორ აკეთებს ამ არეულობას რუსეთი, ხო, გეუბნებით, და საბჭოთა ძველი ნომენკლატურა გადანაწილებულია სხვა სხვა პარტიებში და ეწევია რა, დესტრუქციულ მოქმედებას. ეხლა აქ და სერიოზული რამე არის თქვათ გასამიჯნე, უყურეთ რა, საბჭოთა ნომენკლატურა არ იყო ბალტიისპირეთში, იყო. მაგრამ უყურეთ ყველა ლიდერი, პარტიული ლიდერი, არა კაგებისტი, არა, ბალტიის თქვათ ესტონელი, ლიტველი, ლატვიელი კაგებეშნიკები, მაშინდელი, არა და პარტნომენკლატურის წარმომადგენლები ყველამ დაიკავა ეროვნული პოზიცია, როგორც კი დამოუკიდებლობა მიიღო, ესე იგი ამ ქვეყნებმა. ჯერთი იბრძოდნენ დამოუკიდებლობის სფერო მიიღეს დამოუკიდებლობა, ხო? მთელი პარტნომენკლატურა დადგა ეროვნულ პოზიციაზე. ჩვენ თა როგორ მოხდა? 6 თვეს არ გავიდა, რომ დაანგრიეს დამოუკიდებლობა და შემოიყვანეს რუსეთის ძალები და ესე იგი მოაწყეს ის, რაც არის სირცხვილი. იმიტომ რომ ქართველები საქართველოს ებრძოდნენ რუსეთის არმიის ძალით. როგორ 9 აპრილს, 9 აპრილი მოდის, ხო 9 აპრილი რა იყო? რუსეთის არმიის გამოძახება ქართველი სტუდენტების ჩასახოცად. ვინ გამოიძახა ქართველებმა? ვინ რომელმა ქართველებმა? საბჭოთა პოლიტიკურმა, ესე იგი, მან არა, ელიტამ, კომუნისტებმა, ხო? ამიტომ ჩვენ ესე იგი თავი არ მოგვეყვა საერთოდ. ხო, იმიტომ რომ ესე იგი ის რასაც აკეთებს ჩვენივე ქართული ნომენკლატურა, არა, ესე იგი ეს არის გაუგონარი სრულიად და გაუგებარი, არა, მთელი სამყაროსთვის. ამას არ აკეთებენ აზერბაიჯანელები, ამას არ აკეთებენ სომხები. ისინი იბრძვიან, არა, სანტიმეტრისთვის თავის ტერიტორიის, ხო? ახლა ზოგი აგებს, ზოგი იგებს ამ ბრძოლაში, მაგრამ იბრძო ჩვენ რას ვაკეთებ? ჩვენ ვანგრევთ ჩვენი საკუთარი ხელებით საკუთარ ქვეყანას, ხო? და ჩვენ ტერიტორიას, ესე იგი, ჩუქნით რუსეთს კონკრეტულად, რომ ორი ტერიტორია უკვე ასე ვთქვათ, გავაჩუქეთ, ხო? სამაგეროთ მოვიპოვეთ ხელისუფლება, ანუ დავაბრუნეთ საბჭოთა ხელისუფლება საქართველოში რუსული არმიის ძალით. ფაქტობრივად ხო ეს არის, ხო? აბა სხვა რა არის? ეს არის ხო? საბჭოთა საკადრო პოლიტიკა, არა, რუსეთის არმიის გამოყენებით საქართველოში. ჩვენ დავაბრუნეთ საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. ჩვენ თვითონ. ხო? და აი ამ ესე იგი საბჭოთა კადრებმა. ესე იგი რა არის? გესმით ხო როგორ კეთება ეს არჩევნები და დემოკრატიული პოლიტიკური პროცესი? რომელი ჯანსაღი კონკურენციის პროცესია, ჩვენ გადავაქციეთ კონფრონტაციული პოლარიზაციის ველად. არა, და ეს კონფრონტაცია გავავრცელეთ, ვერ გავავრცელეთ, არა, მე არ მჯერა ამის რომ გავავრცელეთ, მაგრამ არის რა, ძალიან დიდი მცდელობები ამაში ჩათრევის მოსახლეობის. ხო? ესე იგი, ეს პოლიტიკური დესტრუქციული თამაში, რომელსაც პარტიები და პარტიებში ჩასმული საბჭოთა ნომენკლატურა რა თამაშობენ ერთმანეთთან. მათ არ ცურვილი ვიმეორებ რა, ეს გააფრთხილონ მოსახლეობაზე და უკვე მოსახლეობის ნაწილები, მოსახლეობის მხარეები, ჯერ თი დაყო მხარეებად, არა, მოსახლეობა და
შემდეგ დაუპირისპირონ ერთმანეთს და ამ ფონზე შემოყვარონ რუსები თბილისში. რატო უნდათ რუსები შემოყვარნა? იმიტომ რომ ისინი კარგად ხედავენ, რომ საბჭოთა ნომენკლატურა დიდი ხანი ხელისუფლებაში ვერ გაძლებს. Თუ იქნება რეალური არჩევნები, არა, მოსახლეობა საბჭოთა პარტნომენკლატურას ხმას არ მისცემს. ამიტომ ისინი კარგავენ ხელისუფლებას, რომელიც მოიპოვეს რუსეთის არმიის ძალით, არა, სამოქალაქო ომის ლამისა ატეხი თბილისში, არა, მილიარდებით დოლარის დახარჯვით, საქართველოს ტერიტორიის გადაცემით რუსეთისთვის. მოიპოვეს ეს ხელისუფლება. ეხლა რა გასემენ ამ ხელისუფლებას, იმიტომ რომ დემოკრატიულ არჩევნებს ჩაატარებენ? გიჟები ხო არ არის? შენ თუ გადაწყვიტე სამი დღემშიო ყოფნა ხელისუფლებაში, არა, და ამისთვის გამოიყენე ის, რომ საკუთარი სამშობლოს წინააღმდეგ რუსეთის არმია დაძარი, არა, ეხლა როგორ გადაამყარებს დემოკრატიას? ესე იგი, გესმით ხო? ლოგიკა სად არის? რა თქმა უნდა, არ დაამყარებ. და ვინ არის გარანტია, გარანტორი შენი ხელისუფლების? რუსეთი და არა, რა ქვია, ცივილიზებული სამყარო, არა ევროპა, არა ამერიკა, რუსეთი. არა, ამიტომ შენ რუსული საქმე უნდა აკეთო, რომ დარჩე ხელისუფლებაში. და არა ქვეყნის საქმე, არა დემოკრატიის საქმე. გესმა, ძალიან მარტივად არის საქმე. არა, უმარტივესი, ასე ვთქვათ, თამაში არის. ხო? მაგრამ სხვერპლი ამ თამაშის არის მთელი მოსახლეობა. იმიტომ რომ ასეთ კონფრონტაციურ პოლიტიკის ამოცანა რა არის? ნევროტიზაცია მოსახლეობა. ახლა დაუბრუნდე ჩვენ საკითხს, ხო? რატოა პოლიტიკა ექიმი? და რატოა პოლიტიკა სამედიცინო დარგია? გესმით ხო? რატომ?